მადლობა ინტერვიუსთვის. როგორ ხართ? შენ რა ხარ? რა ვიცი, მადლობა. რამოდენიმე ვარიანტი მქონდა დასაწყისის. და იცი როგორ დავიწყოთ? მაკითხოს არ დაგისვამ 18 წლის ახლა რო იყო, რა პროფესიას აირჩევდი სისულელია, იმიტომ რომ კაცმა არ ვიცით რას ავირჩევდი. მაგრამ 18 წლის რო იყავი, მე მგონი ზუსტად მაგას აქვს ემთხვევა, როდესაც პირველად შენი იუმორისტული სატირა გამოჩნდა ტელევიზორში. ცოტა ადრეა. ცოტა ადრეა. 18 წლის უნივერსიტეტში ვიყავი, ჯერ პირველი გადაცემა რომელიც გავაკეთე, როგორც ვანოს შოუ ესეთი 25-ის, ცოტა უფრო გვიან. თუმცა მანამდე ხო მანამდე შაბათის შოუში თამაშობდი და მანამდე მანსანკას თამაშობდით. ხო, ეს ხო. ხო, რაღაცა სცენა მალევე ჩაანაცვლა კამერამ და დარჩა კამერა. სცენა სადღაც შენს წარსულ მოგონებებში არის. სცენა ძალიან მიყვარს. ზოგადად ეხლა სიზმრებში მაქვს ხოლმე, რომ სულ მაქვს ხალხ ესეთი სიზმრები, რომ აი გამოვდივარ სცენაზე და კოშმარული სიზმრები ხონია და ჩემთვის კოშმარული სიზმარი რა არის? იცი რომ რამდენჯერ გამოგვიძებია რომ აი სცენაზე გამოვდივარ და არაფერი არ ვიცი რა. ანუ საერთოდ არაფერი არ მაქვს, არ სცენარი არ მაქვს. და გამოვდივარ და სადღაც ფილარმონიის სცენაზე 2000 კაცი მიყურებს და არაფერს არ ვამბობ და ამ დროს ესეთი აი ეს გაოფლიანებულს გამგვიძია. ეს არის ჩემთვის კოშმარული სიზმარი. იმიტომ ხო არა რომ დაუშვათ ეს სცენა დაგაკალდა, იმიტომ რომ სცენა მალევე ჩაანაცვლა, ხო, ამ შემთხვევაში ტელევიზიამ მალევე ჩაანაცვლა და ტელევიზია საერთოდ სხვა სფერო არის ვიდრე სცენა. ახლა სცენაზე დაახლოებით 500, 1000, 2000 რამდენი აი სხვა გარემოა აბსოლუტურად და მაყურებელს უფრო გძნობ. ხო. და ტელეკამერებთან მაყურებელს ვერ გძნობ და უნდა ივარაუდო რომ ამაზე შეიძლება ვიღაცას გაეცინოს. ანუ ვარაუდის მიხედვით და ეს ცოტა რთულია. და მე ნელ-ნელა უკვე ამუღამებ რაზე შეიძლება გაიცინოს მაყურებელმა. ანუ მაყურებლის დიდმა რაოდენობამ, ანუ ამას ვამბობ, ну, ეხა იუმორი ზოგადად ინდივიდუალურია და სულ მასე ვხუმრობ ჩვენ, რომ საქართველოში ყველას კარგი იუმორის გზნობა აქვს რა, ესეთი მოცემულობა გვაქვს რა და ძალიან რთულია ესეთ ქვეყანაში შექმნა რაღაცა ესეთი გარკვეულ პროცენტი მაყურებლის დაიჭირო. ხო, თუმცა ფაქტია რომ შექმნა, აი ვანოს ეფექტმა ამდენხანს როგორ გაძლო, როგორ ფიქრობ? 19 წელი გვისრულდება, შეგვისრულდა. იცი რა არის, არაფერი ისეთი, უბრალოდ მიყვები მოვლენებს. ხო. ხო, აი მიყვები მოვლენებს, საინფორმაციო ფორმატზე გადადიხ, ანუ აკეთებ იმას, რასაც აკეთებ საინფორმაციო გამოშვება, ოღონდ შენ სხვა ფორმატში. და ამით მაყურებელის მოლოდინს აჩენ. ზოგადად გადაცემა ხო მოლოდინებზეა აწყობილი. ხო, ნუ გადაცემას როცა აკეთებ, იმაზე ფიქრობ, რომ აი ეს ხალხისთვის ეს გადაცემა უნდა შექმნას მოლოდინი, ანუ რომ ელოდება. და შესაბამისად, როდესაც ნიუსურ თემებზე ხო, როცა იმ ამბებში რჩები რა, ამბებშიც ვარსებობთ, ოღონდ ცოტა იუმორისტული სატირა შემოგაქვს, გულისხმობ ამან ამან გააჩინა მოლოდინი მაყურებლის, რომელიც მოყვება და მოყვება. ვანოს ეფექტმა ბევრ ამას იმიტომ გაუძლო, რომ ალბათ რაღაცნაირად ის ხარისხი, რასაც თავაზობდი და სთავაზობ მაყურებელს, არის ყოველთვის რაღაცნაირად განსხვავებული სხვა მსგავსი ჟანრის გადაცემებისგან, იმიტომ რომ არ არის ეგეთი მარტივი, ხო, პოლიტიკური სატირა ამდენ წელს შეინარჩუნა და იყო რეიტინგის სათავეში. ესეთი ფორმატის გადაცემებს ბევრნაირი სტილის წამყვანები ყავთ. არიან მაგალითად აკადემიური ესეთი წამყვანები, არიან უფრო სახალხო ენაზე მოლაპარაკე მოსაუბრე და ზოგადად ახლა იუმორშიც არის ხოლმე ეს განსხვავებები, რომ ნუ მაგალითად ზოგს მაგალითად მოსწონს აკადემიური ესეთი აი გიორგი თარგამაძისეული მეტყველები იუმორში ვთ. ხო, ნუ ეს მე გამეკეთებინა შათვალე რომ აქამდე არ მოვიდოდი. ანუ გიორგის ძალიან უხდება, იმიტომ რომ მე გიორგის დიდი თაყვანისმცემელი ვარ თარგამაძის. და ნუ აი რადგანაც ეს უფრო სახალხო ენაზე მოსაუბრე, როცა ხარ აი ესეთი აი უფრო მარტივად ესმით. და ამიტომ რა ვიცი, ამდენი ხანი რა მე არც მეგონა ამდენი ხანი თუ შევძლებდით, იმიტომ რომ არ ვიცი ხა 2026-ში 20 წელი შეგვისრულდება
და ნუ თუ მივახციეთ 2026 წელს. მოდი მაშინ აქვე კითხავ, შენ როგორ ფიქრობ, იუმორი ციხით როდის დაისჯება? იცით რა არის, ციხით უკვე დაისაჯა ერთი ჩემი თანამშრომელი ონისეცადაძე ციხეშია. ხო, იმიტომ რომ მას ქონდა, ანუ მე რასაც ვაკვირდები, ხო, ანუ დიდი უფრო მეტი ზეწოლები ჩემდა გასაკვირად ხელისუფლებას აქ უფრო აი რაღაცა Facebook-ებზე დევნით რა, ანუ თვლიან რომ Facebook-ზე რაღაცა პოსტის გამო ადამიანები ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო, მათი გადმოსახედიდან, ხო? ნუ ხა მე უფრო სხვანაირად უყურებ, მე უფრო გადაცებიდან ლაპარაკობ ამ ყველაფერს, მაგრამ აი ონისემ ესე დაიწყო რაღაცა საპროტესტო ჩემი გადაცემის იყო ხოლმე შემადგენელი ნაწილი გამოდიოდა რაღაცებს ნუ აკეთებდა ნომრებს და ოდისემ დაიწყო პოსტებით და აი ამ პოსტებზე უკვე ანუ ფაქტიურად ეს ადამიანი ისე დასაჯეს რომ ნუ რა ვიცი ხო 2 წელი ჩაულებრად ციხეში ჩასვეს და სავარაუდოდ ალბათ მაგამდე მივლენ რომ რაღაცა ესეთი ირონიაც შესაძლებელია რომ დასჯადი. ანუ რაღაცნაირად ყველაზე მეტად თუ დავაკვირდებით, რაც არ უნდა დიდი საგამოძიებო რეპორტაჟი მოვამზადოთ, რეპორტაჟების სერია სულ არ აინტერესებთ, მაგრამ აი ცოტა პოლიტიკური სატირა ეგეთი გადაცემაში თუ ვიღაც გააშარჟეთ, მაგაზე თითქოს უფრო ბრაზდებიანის კი არა და აგერ რამდენი წელი გავიდა და საგამოძიებო ჟურნალისტიკა რას არ აკეთებდა და ამბობდა რომ მატყუარები ხართ და მე აღმოჩნდა რომ ფლად ნოდარ მელაძის შაბათი ამოიღეს ღარიბაშვილის საქმიდან. ის რაც ეკრანზე ჩანს, ეგეთი მარტივი შესაქმნელი არ არის, ხო? ძალიან დიდი გუნდია, ხო? რაღაცნაირად მოგვიყევი, მაყურებელს მოვუყევი, ვიდრე ეთერში შეხვალ რა შრომაა იმისთვის, რომ აი ამ გუნდმა მოიფიქროს რაღაც, არ ვიცი, ეს სკეჩი იქნება, რაღაც ადადგმოსცენები, აი რაღაცზე რა შემდენი რამხელა შრომა არის ამის მიღმა. შრომა არის კი, ძალიან ეხლა ჩვენ რადგან ფინანსური პრობლემები გვაქვს, ხშირად იცვლება თანამშრომლების რაოდენობა, იმიტომ რომ ზოგი ვერ ხელფასოდ ზოგს უჭირს მუშაობა, ზოგი რამდენიმე ხანი არის და ნუ ვიწყებთ გადაცემას რითი, რომ მთელი კვირის განმავლობაში ვაგროვებთ თემებს, ანუ რომელიც რაღაც ჯგუფი გვაქვს, ჩვეულებრივ Facebook ჯგუფი და იმ ჯგუფში ვაგროვებთ ამ თემებს. ნუ მე ამ თემებს ვიწყებს ამ მოწერას და ამ თემებზე ნუ ერთი დიდი, ანუ მთლიანი კვირის თემები წერია ერთ ფურცლზე, რომლებზეც უნდა დავიწყოთ ამაზე მუშაობა. დაახლოებით 4 საათი მუშაობთ აი ამ თემაზე მონოლოგი რომ დაიწეროს. 200-დან დავტოვოთ 25. ხო, ნუ ამას მე ვაწყობთ და მე შუაში არის ნომრები, ნომრებსაც იმის მიხედვით ვადგენთ რა ამოხდა იმ კვირაში. ხო? ანუ ბიძინა კიდე რითი რა შემოგთავაზა მაგალითად, ხო? ეხლა მაგალითად ამ კვირაში ქონდა უკვე ემიგრანტებსაც რო აუგზალეს ხმის მიცემა და შესაბამისად ემიგრანტებზე ქონდა აწყობილი რომ რაღაცა მუსიკალური ნომერი. ორი რუბრიკა, ერთი არის სალაპარაკო რუბრიკა და მუსიკალური რუბრიკა. მუსიკალური რუბრიკა აუცილებელია გადაცემისთვის, იმიტომ რომ მარტო ეს რაღაცა სანახაობაც რომ იყოს, მიხვდით და არ იყოს მხოლოდ ერთი კადრი ჩემი. მუსიკალური ნომრები მე ცალკე როდესაც აქვეყნებთ ხოლმე, მეც ძალიან გააჩნია თუ ძალიან მომეწონა, შეიძლება ბევრჯერ უსმინო. არის და ბევრი გამოხმაურება აქვს ხოლმე ეს მუსიკალური ნომრებს, იმიტომ რომ რაღაც მოსწოთ უფრო მარტივად გასაგებია მაყურებელს. ყოფილა ეგეთი მომენტები, როცა მიუხედავად ყველაფრისა, არ გაქვს სალაპარაკო. აი არის ისეთი პერიოდი, როცა არ გაქვს უბრალოდ თემა არ არის. თემა არ არის, ან განწყობა არ არის შესაბამისი. განწყობა, რა თქმა უნდა, ყველაზე რთული იყო აქციების დარბევების პერიოდში რაღაც გადაცემის გაკეთება, თუნდაც იუმორისტული, თუნდაც აი რაღაცა ელემენტარული ხუმრობის დაწერა რთული იყო და შესაბამისად ფიქრობდით, რომ რაღაც პერიოდი ცოტა ხანი ხო არ გავჩერდეთ, იმიტომ რომ ახლა ამის დრო არ არის. მაგრამ მე ნუ ერთი გადაცემა, ორი გადაცემა გავაჩერეთ, რადგან არ იყო ძალიან მძიმე კადრები იყო ტელეეკრანზე და ამ დროს ესე გამოხვიდე და რაღაც ილაპარაკო ისეთი რომ ხალხს ოდნავ ხასიათი გამოუკეთო, ძალიან რთულია და არც თვლით ხოლმე რომ მიზანშეწონილია ამ დროს რაღაცა ესეთი. მაგრამ მე როცა ხვდები რომ რაღაცა უნდა თქვა, ამიტომ ცოტა უფრო სატირული მიმართულებას ვარგებთ ხოლმე, რომ თლათ ესე გადასახარხარებელი არ იყოს გადაცემა.
აი ყველა მთავრობა და შენ ვიდრე დავსხდებოდით, გაიხსენე 2 წელი, როდესაც დიახ. ფლად მუხაესროლეს ამ შენობას. ჯერ ისე შევარდნაძის მთავრობა მერე სააკაშვილი უნდა მოვიდეს და ნუ მერე ის ქართულმა ოცნებამ უნდა ჩაანაცვლოს. ყოველთვის ებრძოდნენ, ხო, ნუ არავის არ უყვარს თუ არ უნდა. ან ჭირდება იღლიაში ამოჩრილი რომ ფონს გავიდეს, ან თავისუფალი არავის არ უნდა, ხო? შეიძლება რომ დაუშვათ აი თუ რამე ნოსტალგია არ ვიცი ამ შენობასთან გაქვს, აი ეს ამბებით დავიწყოთ და რაღაცნაირად მოვიდეთ დღევანდელ დღემდე, რომ რას გაუძლო მედიამ. ხო, მედიამ ძალიან ბევრ რამეს გაუძლო, ნუ არ მეგონა საქართველოში ამდენი ხანი მედია თუ ამდენს გაუძლებდა. ძალიან რთული პერიოდები გაიარეს, ნუ 2002-ში მე ხა შენობაში შემოდიოდი, სულ ისეთი ის მაქვს ხოლმე ფორი აქ, იმიტომ რომ 2002-ში დავიწყე, მაშინ ჯერ კიდე სტუდენტი ვიყავი, როდესაც გია ჭანტურიასთან ერთად მუშაობდი რაღაცა მულტსერიალზე, ჩვენი ეზობ დარდუბალას მერე გაკეთდა ეს სერიალი. ხო და ნუ აქ უკვე ისეთი ფონი იყო 2002 წელია, წარმოიდგინეთ ახლა შევარდნაძე მიხვდა, რომ მედია საფრთხეს წარმოადგენს. მიხვდი მანამდე ეს შეგრძნება მას არ ქონია. ხო და იყო ესეთი შემთხვევა, როდესაც აქედან გვიანობამდე ვიყავით ხოლმე და ნუ აი რამდენიმე საათის გასული ვიყავით, როცა მუხა მოარტყეს პირდაპირ შენობას 1 სართულით ზემოთ. აი ჩვენი ფანჯრების. ნუ იმ დღეს რომ მოვედი მე რაღაცა მან ხალხი ბევრი აქცია იყო რაღაცა. იქიდან მივხვდი და უკვე შინაგანად უკვე შეჩვეული ხარ, რომ აი ეგეთ გარემოში გიყვარს. ახლა მაგალითად სააგაშვილის დროსაც იმიტომაც ვიარსებეთ დიდი ხანი ჩვენ რომ ანუ მუდმივად ვაშარჟებდით მათ. ანუ ეს ხშირად მისვამენ კითხვას რომ აი ნუ რატო იმ დროს რატო ანუ ეს ჩვენ უბრალოდ შეიძლება მოკლე მეხსიერების ბრალია ეს, მაგრამ სააგაშვილის პერიოდში ყოველთვის ხუმრობდით იმაზე რომ აი ნუ სიტყვაზე ერთ შენობასო 5 ჯერ ხსნიდა. კი ბატონო. კი ბატონო. რაღაც ავადმყოფოში რომ დაცვის თანამშრომლები ეწვინათ და იმის მოსანახულებლად რომ მიდიოდა და რაღაცა ანუ ბევრი ქონია რა. ანუ და ხშირად მომსვლია ესეთი კითხვები რომ არ გეშინია რაღაცა და ანუ არასოდეს არ ყოფილა იქიდან რაღაცა ესეთი. იმიტომ რომ ახლა თუ იუმორზე ადამიანი გირეკავს ის უკვე რაღაცა ძალიან სისხლად ითვლება, მე ასე ვფიქრობ. ამ ხელისუფლების პერიოდში ჩვენ მუდმივად კრიზისში გავიარეთ. 2012 წელს და ანუ ჩვენ რუსთავიორშიც დიდხანს მოგვიწია მუშაობა იქედან ესე პირადად გიცნობ, ახლა სულ ბავშვობიდან აი სცენიდან გიცნობ, სხვათა შორის მეც ვარ იმ პარტერში ნაპოფი, სადაც ხალხთან ვამბობდი, იქ მეც მჯდარ ვარ. რუსთავიორშიც 2012 წლიდან 19 წლამდე მაინც ქართულ ოცნებასთან შეძლო ხო კრიტიკულად მედია მუშაობა ნუ მე 19-ში მოხდა და რაღაც აქედან ვიხლიჩებით ამაზეც მინდა რომ კითხო სამი მთავრობა გავიხსენეთ ხო ყველაზე უფრო რთულად გასაშარჟებელი არ ვიცი შეიძლება ესე ვიკითხო აი რთულად ყველაზე მეტად ვინ იღებს და მიიღო აი ეს ჟანრი რასაც თქვენ ქმნიდით და ქმნით ახლა ანუ თქვენ ამბობთ რომ ვისგან მოგცვლიათ ხმა რომ ვერ იღებს იუმორს ხო ვინ მიიღო ყველაზე ცუდად ყველაზე მძაფრად მე გეტყვით რომ თვითონ ქართული ოცნების წარმომადგენლებიდან იუმორს ვერავინ ვერ იღებს მართლა მე ესეთი შტაბეჭდილება მაქვს რომ საერთოდ იუმორის გზნობა არ აქვს ანუ ან დავალება აქვს ესეთი რომ იუმორის გზნობა არ ქონდეთ. ვიხდი? ხო, ნუ. ხო, ანუ მე რას ვამბობ, რომ ანუ რაღაცა ზემოდან არის დირექტივა რომ ამას არ უყუროთ სიტყვაზე რა, ან ამაზე არ გაიცინოთ. ან თუ ამაზე გაგეცინათ, აი როგორ შეიძლება ხო გადაცემას ჩუმად უყურებდნენ, ხო, ეს ხო ახლა რაღაცა ჩუმად რაღაცა ხმა დაბლა ტელევიზორი ჩართული, კი ვიცი რომ მომსვლია ხმები რომ ქართული ოცნებიდანაც აი ხო არის იქაც კლანებად დაყოფილი ხო მაგალითად ვიღაცა ღარიბაშვილის სასტავს მაგრად გაუსწორდა ვიღაცაზე სიტყვაზე კობახიძეზე გადაობა აი სიტყვაზე რა ანუ რაღაცა ეგეთი იქაც და მაგრამ იქაც ჩუმად რო უყურებენ რა რაღაც მაგრამ რაღაცები მახსოვს რომ არ მოეწონა კალაძეს კალაძეს ისეთი იმიტომ რომ მას იმორზნობას თუ გადავხედავთ შეიძლება ვივარაუდოთ რომ იმორზნობა არ აქვს ხო? რა არ მოეწონა შეიძლება კითხო?
არა, ეს არ მახსოვს, იმიტომ რომ ბევრი მქონია, მაგრამ ვიცი რომ რაღაცა რომ გაგვიშარჟებია სიტყვაზე, იმაზე რაღაცა რეაქცია ქონია და რაღაცა ხმების მოხსულია რომ არ მოუწოდა. ბიძინა ივანიშვილის საერთოდ არ მოსულა. მე ვიცით. რომ აი საერთოდ გიждდება მის პაროდიზე, საერთოდ სხვათა შორის მის პაროდიზე ამასინად ნახე ისევ თქვენს გადაცემაში, კაი ხანი არ შემიხედავს და აღარ მყავდა ნახეთ ისევ რომ არის პაროდისტი რომელიც ბიძინას აშარჟებს, ცოტა გამიკვირდა, იმიტომ რომ ვიცი როგორ საშილად არ მოწონს, როცა მას არ მოწონს, კი. არ მოწონს, იმიტომ რომ ხუმრობები ხო მოგვისმენია, ბიძინას ხუმრობებიც მოგვისმენია, ხო ანეკდოტები, კალაძის ხუმრობებიც ხო მოგვისმენია, რაღაცა სიგძე სიგანე და რაღაცა გამოიხსნა ხო რაღაცა რაღაცა 80-იანი წლების რაღაცა ესეთი ბიძებისგან მოსმენილი ხუმრობები რომ დღემდე გონია რომ სასაცილოა და შესაბამისად ვერც იგებენ ხა იუმორს. ნუ მაგალითად არ მოეწონა წილოს ან ნინოს ჩვენი პაროდისტი თამარ ლეგვიშვილის პაროდია და პოსტიც მოგიძღნა. ნუ თეატრულ კერასაც ქონია პოსტი მოძღნილი. ნუ არ მოსწონდა ინაშვილებს და ვიღაცებს ხო საერთოდ არ მოსწორდათ. მკვიციანი საერთოდ მე მუქრებოდა მოკლით. ხო და ნუ აი სიტყვით ჩვენს გვაქვს ხოლმე შემოტევები. აუცილებლად შეიძლება ეკრანიდან ესე არ ჩანს, იმიტომ რომ მაინც ვცდილობთ რომ რაღაცა ბჭყვიალები ვიყოთ და მაყურებელთან პასუხისგებლობა ასეთია. მაგრამ თითქოს ეს პროფესია სადღაც უკვე მკვდარია, ან შესაძლოა რაღაც ესეთი. ესეთი რთული ვითარება როგორ შეიძლება შენ რომ გამოვიდეთ შენი პერსონიდან და აი არ ვიცი მოქალაქეობრივი პოზიცია გაგვიზიარო ესეთი შევიწროვებული და დამსხრეული მედია მიუხედავად იმისა რომ 2002 წელს მუხა ესროლეს 3-დან 12 წლამდეც ოკუპირებული იყო მედია და ასე შემდეგ ესეთი რთული სურათი შეიძლება რომ არა ესეთი რთული სურათი საერთოდ არ მახსენდება. ნუ ყველანაირი პერიოდიც გავიარეთ, ხო? ახლა მაგალითად რუსთავი 2-ზე საქმის აღძვრა და იქ სარეკლამო შეზღუდვები და რა ვიცი, ბევრი რაღაცები გავიარეთ 2015-დან მოყოლებული. 19-შიც ხო მთავარ არხზე ვიყავით და იქაც სულ კრიზისი იყო, მაგრამ ახლა აი როგორი სიტუაცია იცი, რომ ჩვენ ახლა არხზე დამოკიდებული არ ვართ, ჩვენ სპონსორი ყავს 1, მაგრამ ყავდა დაახლოებით 6 5 ისე გაქრა რომ აი რა ვიცი ტელეფონსაც არ იღებდა. აი სადმე რომ დარეკო კომპანიაში ხო? ჩვენ ბიზნესი ხო თავისუფლად სუნთქავს. ხო ამბობენ ეს, მაგრამ მე არ ვეთახ. არა მგონი რომ თავისუფლად სუნთქავდეს ბიზნესი, იმიტომ რომ ბიზნესმენი იმაზე დაბალ რეიტინგულ გადაცემებში ათავსებს რეკლამას, ვიდრე ჩვენია სიტყვაზე. და მე ვფიქრობ რომ არასამართლიანია, მაგრამ ნუ ეს დაბალ რეიტინგული გადაცემა არის სამთავრობო არხზე. მიხვდით? ქონია ესეთი შემთხვევა, რომ ვიცნობ სიტყვაზე ბიზნესმენს, ხო? ქონია შეხება რაღაცას, ნუ სამშენებლო კომპანია, სამშენებლო მარკეტის რაღაცა მაღაზია იყო, განათავსა, ხო, ჩემთან და დაახლოებით 2 გადაცემაში აიღო. ხო და დაურეკე რომ მეთქი რა მოხდა, როცა 1 წლიანი კონტრაქტი გაქვს დადებული და 2 გადაცემაში იმას იღებს, ნუ მოდიო და ვილაპარაკოთ და მივედი და ნუ სუსმა დამირეკაო და თუ მაქედან ხო არ აიღებო, ჩათვალებო რომ აი რაღაცა ანუ დედა არა ყავთ. ნუ სხვა გზა გამოსავალი არ მაქვს, მაგრამ რა ვიყო. ნუ აიღო რა ვქო. ვისაც აქვს ცოტა რაღაცა ისეთი ცოტა ერთი-ორი კაცია ისეთი რა ვინც რაღაცნაირი თითქოს ესეთი დირექტივა აქვს მიცემული რომ შებერე გამდიდრდი შენ ჩემზე მდიდარი მაინც ვერ გახდები და ორი რამ არ გააკეთო რა კრიტიკული მედია არ დააფინანსო თავისუფალი მედია არ დააფინანსო და ოპოზიცია არ დააფინანსო დანარჩენი ეს გააკეთე ნაცგინა ის გააკეთე იმიტომ რომ იქ აქამდე მაინც ვერ მოხვალ დაახლოებით ეგეთი სურათია თქვენც ალბათ ამ სიტუაციაში ხართ იცით აი ძალიან ჯოჯოხეთში მაშინ აი ესე კითხავდი ბოლო 1 წელი განსაკუთრებით აი ნუ ძალიან ბევრი წელი მაგრამ ნუ ბოლო 1 წელი ძალიან დიდი ფინანსური კრიზისის ქვეშ არის თავისუფალი სიტყვა მედია ყველა პლატფორმა არ აქვს მნიშვნელობა ეს ინტერნეტ გამოცემა იქნება თუ ტელევიზია როგორ უძლებს მაშინ აი შენ როგორ ფიქრობ რატო მაუწყებლობთ ჯერ კიდევ მრავალჯერ უნდა არ მაუწყებლობთ არ ვიცი რაღაცა ისე ვარ ხოლმე ხო ჩვენც
გრძნობ რა პერიოდებს რომ აი როდის დავამთავრდებით ხო არის ესეც აი რაღაცნაირად თითქოს მიყვები მიდიხარ და ვფიქრობ რომ აი რა როდისღაც აი ახლა დღეს დავამთავრდებით მაგრამ მაინც რაღაცა მიზანი გვაქვს რომ ეთერი არ უნდა გავიდეთ ხო ეგ არის აქ თავარი შეიძლება რომ ახლა 3 თვეც და 4 თვეც გვიმუშავია უხელფასოთ და სატვინში გაქვს ეს ჩადებული შესაბამისად შენთვის უფრო ძვირფასია რომ ეთერისგან ეკრანიდან არ ჩაქრე და რაღაცა სხვა სამსახურები ყოველთვის მეუბნები თანაშრომლობთ პარალელურად სხვა სამსახურები გქონდეთ რომ ჩვენ არ ჩავქრეთ რა იმიტომ რომ თან რაღაცა გრაფიკსაც ისე უდგენ რომ ანუ შეძლონ მაგალითად ახლა უფრო წამოვიდა ინტერნეტ რეკლამებში სახეობები მონაწილეობები რაღაცა შემოსავლები გაუჩნდა თორე ის შემოსავლებიც არ ქონდათ შესაბამისად ვერ ვიარსებებდით ამიტომ ვანიჭებ ხოლმე სულ თავისუფლებას რომ გადაცემა შევინარჩუნო ამ წლებმა განსაკუთრებით აი ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის წლებმა თითქოს ძალიან ბევრი რამ შეცვალა აი პირად ვიწრო წრეშიც კი ადამიანებს სახეები შეეცვალათ აი მაგალითად ჩემ შემთხვევაში რო გითხრა ძალიან ახლო გარემოცვასაც კი ვატყობ რომ აკრძალული აქვს რაიმე მომწეროს ან მოიწონოს Facebook-ზე ან ასე შემდეგ. შეიძლება გკითხო ასე, აი შენი გუნდიც ან გუნდი რომელთანაც მუშაობდი, მრავალჯერ ჩაიჩეხა, გადანაწილდა, ხო, რაღაცნაირად იმიტომ ვთქვი თავში ვანოს ეფექტი, რომ ვანოს ეფექტი ისევ არსებობს, მაგრამ მათი ეფექტი აღარ არსებობს. აი ამ ჩაჩეხვამ, არ ვიცი აი ამ დრომ გუნდის გახლეჩვამ შეიძლება ამაზე ვილაპარაკოთ? კი, პრობლემა. ჩემთვის არ არის პრობლემა. გუნდის გახლეჩვა რამდენჯერმე მოხდა. ხო. ჩვენ ძალიან დიდი გუნდი იყო, ვიცი. ბევრნაირი პერიოდი გავიარეთ. პირველი პერიოდი იყო 2012-ში რო გავიყავით და ნაწილი ბიზნეს გუნდში პირდაპირ გადავიდა, ამაზე არ მინდა საუბარი და მეორე გაყოფა ერთი გაყოფა კიდე იყო პატარა ხალხი წავიდა. მე ბოლო გაყოფა იყო ჩვენი და აი ნაწილის რომელიც ფორმულაზე წამოვიდა. ხო, რუსული კანონის პირველი პროტესტის დროს ფორმულაზე იყო ეს ერთი გუნდი და შემდეგ ისევ დაბრუნდება რუსთავიორზე, ასე ხო არავურია რა იმ. არა, კი არ დაბრუნდა, ერთი კონკრეტული პიროვნება დაბრუნდა რუსთავიორზე, ეს ნიკა იყო არაბიძე და დანარჩენი გუნდმა ცალკე ტელევიზია გააკეთა, რომელიც თასკი მოუწყებლობს, ეს მიშა ჩვენი ანდღულაძე და რამდენიმე ადამიანია კიდე. ხო, რა ვიცი ხა ეს დაყოფამ რა თქმა უნდა გაზიანებს მუდმივად. ხო, განგრევს და მე რა არის იცი რომ იწყებ ახლების ძებნას და მე აი სახლებით იზრდებიან და ისინიც მიდიან. ხო, ეს ხო ჩეულებრივია, იმიტომ რომ ზოგადად არსებობს იცი ამ სფეროში გადამეტებული ამბიციური ადამიანები, ხო, არის რა, იმიტომ რომ იუმორის პოპულარიზაცია გაცილებით სხვა ეფექტია, ვიდრე სიტყვაზე შენი პოპულარიზაცია ქუჩაში. მიხვდით? რას ვამბობ, ხო? ანუ თქვენ ახლა სერიოზული ჟურნალისტი ბრძანდებით და რო გახვიდეთ ქუჩაში, შეიძლება 10-დან 4-მა ჩვეულებრივად ადამიანურად მოგესალმოს, ხელი ჩამოგართოს, მაგრამ იუმორისტების შემთხვევაში 10-დან 9 მორბის ბავშვთან ერთად სურათს იღებს, რაღაცას იზრდება ხო ხდები და ეს მუშაობს ადამიანის, როცა ფსიქიკა არ აქვს ისეთი მთლად რაღაც და 7. ხო და ამიტომაც ბევრი უკვე რაღაცა ცალკე პრეტენზიები, ცალკე დისციპლინაში მოიკოჭლებს, ცალკე იმაში და მე მიდია. მე ისე ვიწყებ ახლების ძებნას. ახლა მაგალითად ონისი ახალი იყო. ონისე, ხო. ონისეზეც მინდა რომ ვილაპარაკოთ, მაგრამ ნიკა შენ თავად ახსენე და ეს გაყოფა ძალიან ჩანდა კიდეც შეიძლება ხმაურიანი არ იყო, მაგრამ ძალიან ჩანდა რა საზოგადოებისთვის ძალიან ესეთი იყო რა, რომ რაღაც ის სხვა პლატფორმაზე, თან ისეთ პლატფორმაზე, რომელიც ალბათ იმ აუდიტორიას, რომელი აუდიტორიაც თქვენი ერთგული იყო, ეს არ მოეწონებოდა. ახლა როგორი ურთიერთობა გაქვთ? ნორმალური, ძალიან. ახლა მიშა, ჯერ მეგობარია დღემდე ვთვლი.
ანდღულაძე რა ვიცი, ნუ არაბიძესთან არ მაქვს მართლა გითხრათ ურთიერთობა, არც მინახავს იმის მერე. მიშაც ხშირად ურეკავთ მოკითხვა, რაღაცა გუნდთანაც გვაქვს, აი მაგალითად ხა თუ ვინმე გარდაიცვალა, კარგად ამყოფოს, ნუ ერთმანეთთან მივდივართ, მისვლა-მოსვლა გვაქვს, დადეკვაც გვაქვს, რაღაცა რჩევების მიცემაც გვაქვს, ჩვეულებრივად ეს რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ალბათ უფრო ფიქრობ, რომ ალბათ ნორმალური პროცესია. ხო, ნუ შემბუნებრივია და ხო. ახლა რაღაცა მესმის რომ არსებობს ფასეულობები. ხო, რაღაცა ცხოვრებაში, მაგრამ ნუ ადამიანური ფაქტორი არსებობს კიდე ცალკე და ნუ ყველასთან ეს არ მაქვს. ნებისმიერ ადამიანის წასვლასაც ადამიანურად ვდგები, იმიტომ რომ ეს არ ნიშნავს ჩემს ღალატს. მე ესე არ ვთვლი, იმიტომ რომ ეს სფერო არის, რა ვიცი, ხო, ბიზნესია, ჩვეულებრივად. ზოგს სხვაგან უნდა, ზოგს თავისი ბიზნესის დაწყება უნდა, ზოგს რა უნდა და ნუ ყველა თავისუფალია ყველა. აი, როდესაც იუმორისტულ სატირულ ჟანრში დიდი დოზით შემოიჭრება პოლიტიკა, ოღონდ პოლიტიკა დაკვეთილი. რა ემართება ასეთ დროს ამ მიმართულებას? დაკვეთილი იუმორისტული გადაცემები კი არის ეგეთი. რა ემართება და უბრალოდ ესეთი გადაცემები რაღაცა ალბათ იმათ მოსასმენად კეთდება, რომ თვითონ მოусმინონ ამას, როგორც მაგალითად ლენინისტვის ერთი გაზეთი იბეჭდებოდა მხოლოდ და ის კითხულობდა, ესეთი იუმორისტული გადაცემაც ერთი ადამიანისთვის იქნება, რომ იქნება აი ამ ადამიანს ეს სიამოვნოს ეს გადაცემა. ანუ არ მკვდარია თავიდან. ჩათვალე, რომ ან დიდი ხნის არსებობა არ აქვს, როგორც კი რაღაცა შეიცვლება, ავტომატურად ისიც იცვლება. ანუ ის ვეღარ უძლებს დროს, იმიტომ რომ ის გაფუჭებულია. მისი დრო დათვლილია, უბრალოდ რაღაცა პერიოდის მერე ის შეიძლება აღარ იყოს. იმიტომ რომ მაყურებელს ისეთი თვალი აქვს და ისეთი მეხსიერება, რომ არ არსებობს რომ დაგივიწყოს. გამორიცხულია. ყველანაირ, აი მაგალითად ახლა ერთ შემთხვევას გავიხსენებ, რომელსაც სიტყვაზე დღემდე რომ მიხსენებენ რა. ნუ ჭორები ხო ბევრი არსებობს ჩემზე, მაგრამ ერთ-ერთი თავარი ჭორი იყო ეს, რომ მაგალითად 2010 წელია და უგულავო მოიგო არჩევნები. და მე კატეგორიულად ვიყავი წინააღმდეგი, რომ თუ ვინმე სადმე რამე დაგიძახეს, არსად არ მივდივარ, არც სამთავრობო კონცერტებზე არ მიდიხარ, არსად, აი საერთოდ რა, იმიტომ რომ ეს არის როგორი დასაბუთი, როგორ დაგიმახსოვრებენ, იცი მეთქი რომ აი კაროჩე დაბრედილი ხარ რა. ხო და გავიხედე ეკრანი ჩავრთე და უგულავას უკან ეს ხალხი უზის, გამარჯვების ხალხი უზის და ეს ჩემი რამდენიმე მსახიობი ჩამომჯდები არიან უკან. ბიჭო, ახლა ვუყურებ, ესენი არიან? კი, მივაზუმეთ, ესეთი არიან. ხო და ნუ რაღაცა ეთყობა, ვიღაცამ შეპირდა და გამოიჭიმნენ. ახლა ეს ბიჭები ყველანი იქით ხარეს არიან გადასულები, ახლა სიმართლე რო გითხრა, არ მოგატყუებ. მიხვდები ვიზეც იქით ხარეს ნიშნავ, GDS-ები რო გაიხსნა და თელი ამბები რო ხო. და მე დაახლოებით 3 წლის წინ აქუბარდია მყავდა სტუბრად. და აი რა მანიჩკა რა მეუნება რა, შენი უგულავას უკან არის ჯექიო შენო, მე მეუნება. ანუ ფაქტიურად აზრი შეიქმნა იმის, რომ ის კი იჯდა, მაგრამ მე ვიჯექი რეალურად რა. ხო, შენთან ასოცირებული, იმიტომ რომ შენი ჩათვალა რომ მე იქ ვიჯექი. და ნუ ეს აზრი მუდმივად მომყვებოდა ყველა რა ვიღაცა თუ სადმე რაღაცის გახსენება უნდა სიტყვაზე ნაცებზე, აი ეგ შეიძლება გაიხსენოს და საერთოდ არ ყოფილა. ხო ხდები და როცა მოზუმება დარჩენდა რომ დარწმუნებული ყავი რომ ესენი არის. ხო, აი ეგეთი ამბავი იყო და ნუ აი ხო ხდები, ამიტომაც ყოველთვის ვცდილობ რომ გავერიდო თუნდაც რაღაცა ნებისმიერი პოლიტიკური მიმართულების რაღაც. ხო, ალბათ მაინც ცხოვრება თავიდან ბოლომდე ცდუნებაა და თუ ერთ ცდუნებას მაინც ჭკვიალად ცდუნებას ვერ გაუძელი, მერე სხვა ცდუნებებზეც ხტუნაობ ეგრე გამოდის რა. ხო, რა თქმა უნდა, ნუ ჩვენ ამდენი ხნის განმავლობაში რამდენიმე შემოთავაზება გქონდა. ძალიან საინტერესო იქით მხრიდან, მაგრამ რაღაცა ჩვენთვის იდეას დიდი მნიშვნელობა აქვს და რა იმას ჭკვიალა გაღალდებს. კეთილი, ონისე ცხადაძე ვახსენეთ რამდენჯერმე, ონისე შენი სცენარისტია. ციხიდანაც ხომ არ აგრძელებს საქმიანობას, მაგალითად ხომ არ გიგზავნით რაღაც სკეჩებს არ ვიცი. ონისე გვირეკავს ხოლმე ხშირად და ვესაუბრება და კითხულობს ჩვენ ამბებს
ძალიან კეთილი ადამიანია უნისე პირდაპირ გეტყვით რა ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ადამიანი იყო გუნდში იმიტომ რომ აი სულ იმაზე აი ხო არსებობენ ახლა თანამშრომლები შეიძლება ვიღაცა ბეტი ჩხუბი უყარს ყვირილი უყარს რაღაცა უყარს უნისეს არაფერი არ უყარს არც ყვირილი არც გინება არც არაფერი არის უკეთილშობილესი ადამიანი და რო რეკავს რაღაცა ძალიან დიდი მხიარულება გვაქვს ხოლმე ხო და რა ვიცი ხა უნისეზე გვენატრება მაგრამ სცენარებს არ ვაწერინებ იმიტომ რომ ველოდებით მალე გამოვა ხო და თან ეგება რაღაცა უფრო რაღაც პოზიტივი წამოიღოს რაღაცა იქნება დაწერილი ჩანახატები სტენდაფები უყარს მაგას ალბათ ბევრი ექნება დაწერილი მე სცენას აუწყობთ მიმდინარე პოლიტიკურ ამბებზე არ მინდა რომ ძალიან ბევრი ვისაუბროთ, თუმცა აი დარბევებიდან დღევანდელ ერთი წელი გახდება 28 ნოემბერს, ახლა უკვე აი ნოემბრის შუა პერიოდია, ხო? მე არ მგონი ადამიანი რაც არ უნდა სხვანაირად ფიქრობდეს ან გადმოღმა მხარეს იყოს, როდესაც ის მარტო რჩება, არ განიცდიდეს მდგომარეობას, რაშიც აღმოჩნდით, რაშიც ვართ პირბადე, ტყვიან ფრქვევს გაუთანაბრდა და რუსთაველის გადაკეტვა ერთი წელი. აი ძალიან რაღაცნაირი მძიმე სურათი მივიღეთ. ხო, მძიმე სურათი მივიღეთ, მე ყველაფერს ესე სუბუქად ვერ უყურებთ ვერც ერთი, იმიტომ რომ კიდევ უფრო მძიმე სურათს მივიღებთ, რომ ვიცოდეთ მაინც ვისთან გვაქვს საქმე. ხანდახან ბრაზდები იმაზე, რომ დღემდე პოლიტიკოსები ვერ ხვდებიან ვისთან კონკრეტულად ვისთან აქვს საქმე. ანუ ის რომ ერთმანეთში იწყებენ ჩხუბს, ვერ აანალიზებენ რომ ანუ რამდენად ძლიერი მტერი უდგათ წინ, ხო? და შესაბამისად უფრო შეიძლება უფრო უარესი მდგომარეობა მივიღოთ ახლო მომავალში. იმიტომ რომ აი როგორი მდგომარეობა იცით რომ აი ჩრდილო კორეის ოდნა მიახლოებული მაინც რომ უკვე ნელ-ნელა ინტერნეტის სიჩქარის შემცირებამდე რო დავალთ რომ სწრაფად საიტზე არ შევიდეთ. მიხვდი ანუ ყველაფერზე წავლენ იმიტომ რომ ვაბანკია რეალურად. ხო. ეს არის ვაბანკი ხალხსა და ხელისუფლებას შორის. ხო, ეს ვაბანკი როგორ უნდა გაიაროს ამ ხალხმა ძალიან რთულად გასაგებია, იმიტომ რომ ვერ ვიგებ ახლა მე პირადად, მაგრამ ის რომ ბოლო ფინალია და რაღაცა გეიმის ბოლოში ვართ, ეს ამის შეგრძნება მაქვს. ხო, ну, პრინციპში უკვე მოვიდა ოპოზიცია ციხეში პარტიები აკრძალული, შენ თავად ახსენე ხო, ემიგრანტებს ხმის უფლების ჩამორთმევა, არასამთავრობო მედია ფაქტობრივად მოკდა არის. უბრალოდ გველოდებიან, როდის ჩავქრებით. თვითონ გველოდებიან, რომ არ უნდათ რომ ახლა რომ პირდაპირ აიღონ და აი რაც უკვე იყო, რაც მოხდა და ცუდი შედეგი და რეაქცია გამოიწვია, ეს არ უნდათ, მაგრამ ნუ ყველანაირად მიხვედი სიკვდილამდე. შენ თვითონ ხო გველოდება რა ის ხო რეალურად ყველა ინფორმაციას იგებ შენი არხიდან. ხო, ანუ ის ჩვენი არხიდანაც ბევრი ინფორმაციას იღებს და უბრალოდ აი ეს ზის და გელოდება, როდის შენ თვითონ ჩაგიფრება შუქი, ანუ როდის ვეღარ გადაიხდი დენის გადასახადს. და აი მოლოდინის რეჟიმშია თორე რა უნდა ახლა შეუძლია ახლა პირდაპირ რაღაცა კანონი მიიღოს, სიტყვაზე ტელეკომპანია ფორმულას რაღაცა ფერები ლურჯი ფერი, სიტყვა, თუ რა ფერია თქვენი? ჩვენი ხო, რაღაცა ცოტა ლურჯი. არ შეიძლება ეკრანზე გამოჩენა მაგ ფერის და აქ უნდა გაგვეკეთებინა ფორმულა. ზედა მხარეს იყო რაღაც სათამაშო ბიზნესის რეკლამა, რომელმაც მოხსნა, იმიტომ რომ ვადა გავიდა, ჩვენ უნდა გაგვეკეთებინა. გავაკეთეთ და მერიამ ჩამოგვიხსნა, რომ ეგ ქალაქის იერსახეს ამახინჯებს. და ის არ ამახინჯებს. აი როგორი იერსახე არის. აი შეგვიძლია. ლაბაზი თანამედროვე არქიტექტურა, შერწყმული საბჭოთა არქიტექტურას. აი ხო როგორი აკრძალებებია, იცი მაგალითად ხო უცებ მარეგულირებელმა დაგვიბარა ამას წინ და გვეუბნება რომ შენ არ უნდა თქვა სიტყვა რეკლამაში რა კარგია. ნუ რაღაცა რეკლამას აცხადებ. ვიღაცა სიტყვაზე რაღაცა პროდუქტი გიდევს, სიტყვაზე ვაფლი. აი უბრალოდ სტუმარმა აიღო, მიირთვა და თქვა რა კარგია. მოეწონა რა, ხო ხვდები და ანუ ეს რო თქვა, ამაზე გაჯარიმებს იმდენით, რომ ანუ
მეორედ ვეღარდები. ან ხელს თუ წავლებს ნუ ხარ ჭამოთ. ჩამოგეკუთები და არაფერი არ თქვა. ან რო თქვასო ვაიმე რა ცუდია. ანუ ვაიმე რა ცუდიაზეც გაჯარიმებს. იმიტომ რომ გამოხატვა რაღაცა ემოციის. აი წარმოგიდგენიათ სადამდე ვარ მისული რომ რაღაცა ემოციის გამოხატვა და ეს ამაზე ეს ჯარიმა გეკუთვნით ამის გამო. მესამე ჯარიმაზე გხურავს. გავცდეთ რაღაც ფინალისკენაც წავედით იმ ვანოს, რომელსაც აბსოლუტურად ყველა იცნობს, ოღონდ იცნობენ ამ შავი ყუთიდან და ეს შავი ყუთი კიდე კოთვერანი რამე არის ტელევიზორი. იმის მიღმა რა არის შენი მთავარი ამოძრავებელი, მთავარი გარდატეხები და ის ვინც ხარ სინამდვილეში, ოღონდ მიღმა ამ ყუთის. ვიცი, საკმაოდ ისეთი ნაკლებად საინტერესო ადამიანი ვარ, სიმართლე გითხრათ, მოგატყუებ. არ მაქვს ისეთი რაღაცა გამორჩეული რაღაცა გატაცებები, რაც შეიძლება მქონდეს. მე უბრალოდ აი რაღაცა რო იძახიან ხოლმე რომ რაღაცა უფრო სამსახურზე ჩართული ადამიანი, არ მიყვარს რუსული ტერმინია, ტრუდაგოლიკი. ხო, ანუ რაღაცა ფიქრობ რომ მქონდა ესეთი შემთხვევა რამდენიმე თვე არ ვიყავი ეთერში რა, როდესაც ეს გადასვლის პროცესი იყო TV პირველი თავარიდან TV პირველზე. ეგ პერიოდში 2 თვე მომიწია გაჩერება და მაშინ ძალიან დიდი სტრესი მივიღე, იმიტომ რომ რაღაცა იმას ვერ ვაკეთებდი, რაც უნდა გამეკეთებინა. ეს რთულად შეიძლება მოხვიდე სამსახურში და იმ დღეს არაფერი არ გააკეთო. მქონია ეგეთი დღეები, მაგრამ ეს მოძრაობა რო გქვა, მაგრამ როცა მიდიხარ კოლექტივი, ეს სხვა მომენტია კი ბატონო. როდესაც სახში ძიხარ და უგერ აი ჩვენც მაგალითად ბოდიში ჩაგეჭერი, დღეს ვიწყებთ სამშაბათს კვირას, მოვედით, მანქანა არ არის, ბენზინის ფული არ არის, რამოდენიმე თემა გვაქვს და გადაღებაზე ვერ მივიდივართ, მაგრამ აქ ხო რაღაცა ისაუბრეთ მაინც ერთმანეთში ხო. ხო და როცა ეგეთია, მე მივხვდი რომ ძალიან რთულია ეგრეთ ცხოვრება. ხო, გატაცება ისეთი ერთ-ერთი სამაქვს უფრო მიყვარს მაგალითად ზოგადად მე ხო არიან ახლა რომ აი ტელევიზიის თაობა აღარ არის ხო? მე ტელევიზიის თაობა ვარ. ხო, მე რა ვქნა, ყველაფერი მაქვს, აპლიკაციები მაქვს, ყველანაირი, ასასვლელი, ჩასასქროლი, მისასქროლი, მაგრამ მე ტელევიზიის კაცი. და მიყვარს მაგალითად სამთავრობო არხების პროპაგანდისტული მედიების ყურება. აი როგორ იწყებს წინადადებას მაგალითად, ხო რა? უთულესი ქვეწყობილი წინადადება. გადასატენი ფრაზებით, ხო. მე მივაყოლებ ხოლმე მაგათ გასართობ გადაცემებს და გადავხვდები ხოლმე და ხვდები რომ აბსოლუტურად სხვა სამყაროა, მიხდი, აი ბედნიერი სამყარო, სადღაც ქუხს, რაღაცა ხალხი იღიმის და აი ესეთი არის იქით, ხო? მაგებს ხანდახან შევხედავ ხოლმე, ნუ სულ კამათი და ჩემსოლს რომ ანუ ეს ყველაფერი გამორთე. რა, ნუ უყურებ, თორე მე ტვინი მერევა ამ დროს, ხო? აი ენერგიაში. მაგრამ ანუ აი ესეთი მიმართულების გართობა, ანუ რეალურად ჩემი გართობაც ტელევიზიაა, მიხვდით? მაშინ აქვე კითხავ, ჩვენ შაბათის ფორმულას უყურებ ხოლმე? შაბათის ფორმულას ანონსებს უყურებ ორივესას. ის ხო იცი. ამას რა და მე ვახვევი, იმას ვახვევ, ამას ვახვევ. თუ ჩვენი ანონსი უფრო მოგეწონდა, ჯერ ჩვენით დაიწყებ. უნდა ეგ. არა ვარ იმაში მიკერძოებული არ ვარ, რომელიც მომეწონება, იმით ვიწყებ ხოლმე ყურებას. ობიექტურობაც მოითხოვს, რომ კითხო, მიუხედავად იმისა, რომ რთულია ახლა კრიტიკულ მედიას მოსთხოვო არ ვიცი, მთელი რიგი სტანდარტების დაცვა თუ ასე შემდეგ, ამ სიტუაციაში, როცა მთავრობა პირდაპირ მტრად გაცხადებს, აგენტი ხარ, შვილი დაგიჭირა, მილიონ რაღაც ახლა გოტა ჭანტურიას 254,000 ლარის ჯარიმა ოფიციალურად სასამართლომ გაუფორმა, ნახევარი მეოთხედი მილიონი, ხო, უზარმაზარი თანხა არის. მაგრამ აი კრიტიკული მედიაში ეხლა რო ჩვენ შვეიცარია ვიყოთ და არა საქართველო, კრიტიკულ მედიაში რეებს ჩაჩეხავდი. ეხლა? ეხა. კრიტიკულ მედიაში პირიქით არაფერს არ ჩაჩეხავდი. არაფერს არ ჩაჩეხავდი. რატო არ ჩაჩეხავდი, იცი? მე ვფიქრობ, რომ როდესაც ჩვენ გავხვდებით შვეიცარია, მე შეგვიძლია დავიწყოთ ერთმანეთში რაღაცების ჩაჩეხვა. ხო.
ხო სწორია. იმიტომ რომ ეხლა ძალიან დიდი ბრძოლაში ვარი ყველა. აბსოლუტურად მედიაც, ხალხიც, არასამთავრობო საზოგადოება ყველა აბსოლუტურად ვართ ერთ დიდ ნუ ფარხმალი არ გვაქვს ფიზიკურად ხელში აღებული და ის არ გვაქვს, თორე რეალურად ბრძოლაა, ხო? ანუ ჩვენ გვინდა ქვეყნის გადარჩენა. აი ქვეყანა როცა გადარჩება, მე ავირჩიოთ ვინც გვინდა, ხო? ანუ ეს თუნდაც პოლიტიკური მრავალფეროვნება ხო გვაქვს, ვინც გვინდა და მედიასაც დაუწესოთ ის სტანდარტები, რა სტანდარტებში უნდა ჩაჯდეს. ეხლა უბრალოდ რა არის იცი, აი ამ სტანდარტებს რომ მივყვეთ, იქით ისეთი მედიაა დაპირისპირებული, ისეთი უბედურება ხდება იქით, რომ ხვდები რომ ისინი იმათმა თუ ამით რაღაც ჩვენ რაღაცით არ უპასუხეთ, ხვდები რომ ისინი ქვეყანას აიყოლებენ, ანუ იმ ხალხს ყველას გადაჩეხავენ. მე კი ვამბობ რომ გასართობად ვუყურებ, მაგრამ ეხლა წინადადება რო იწყება იმით რომ სიტყვაზე ვიღაცა 20%-მა სქესი შეიცვალა. აი ევროპის პრემიერ-მინისტრი აცხადებს. რაღაცა მოხდაო, რაღაცა საფრანგეთში და საფრანგეთის მოსახლეობის 20%-მა ანუ სქესი შეიცვალა. წარმოგიდგენიათ 20% რამდენია. ხო და ანუ თვითონ არიან რა, ანუ უკვე გადაქცეულები თავიდან ბოლომდე პროპაგანდად, მე ამას მოყვება მათი მედიები, ამუშავებენ ამ ინფორმაციას, ამ ცრუ ინფორმაციას ამუშავებენ და ჩვენ ამას ვებრძვით რა. ხო და თან ამ შეპირისპირებული უზარმაზარი პროცენტი აქვს მას, ალბათ 85% ტელემედიისა არის სწორედაც ეგეთი მე ესეც სიტყვას უძებნი ხომ, აი დანაშაულებრივი რაღაცნაირი სინდიკატია, რომელიც ხო, ისინი ხო დანაშაულს ჩადიან რეალურად. ის მედია, ჩვეულებრივი არის, კრიმინალები არიან. მე ესე ვფიქრობ. პროპაგანდისტული მედია, რომელიც ადამიანს ატყუებს და აჯერებს იმას, რომ ეს არის რაღაცა სიმართლე, ის არის კრიმინალი. ის უნდა დაისაჯოს. აბა უბრალოდ მე რეგიონში ჩახვიდე, შეიძლება გული გაგისკდეს. ისეთი მდგომარეობა ახლა მე ცოტა თავს მივეცი უფლება რომ ესეთ რაღაცების თქვა, მაგრამ ცუდია რა, ანუ ჩადიხარ რეგიონში და ადამიანები უყურებენ რაღაცა ჯერ ანუ ბადე როგორ აქ დაწყობილი, ხო? 7-ზე იწყება სერიალი, 8-ზე ინფორმაცია, 9-ზე სერიალი. ანუ 7-დან 9-მდე სერიალის მოლოდინს აჩენენ, რომ 8-ზე საინფორმაციო საყურებინო. ყველა ვარიანტი. საინფორმაციოში 3 ამბავია და ეს 3 ამბავიც არის ესეთი. და აი მაგალითად გადაცემას, რომელსაც ქვია რაღაც ევროპის ბნელი მხარე. კიდე რაღაც ახალი გადაცემა ვნახე, იმასაც ქვია რაღაც ანტი-ევროპა თუ რაღაც ესეთი მეორე სახელი კარგად არ მახსოვს, ხო? და ამას უპირისპირდება ვინ? უპირისპირდება მედია, რომელიც ფული არ აქვს, სამსახურში ვერ მიდის და ეს კიდე ძალიან დიდი პასუხისგებლობაა, ხო? ალბათ ეს პასუხისგებლობაა ის, რომ დღემდე ჩვენს ეთერებს არ ეტყობა არაფერი ის, რაზეც ვლაპარაკობთ. ხო, კი ბატონო, ანუ ჩვენმა მედიებმა ძალიან ბევრი საქმე გააკეთეს ამ ქვეყნისთვის, პირდაპირ გეუბნები. ძალიან ბევრი ადამიანი გამოაშკარავეს, ანუ არნახული კორუფციის შესახებ ორივე მედია აი ესე ხმამაღლა ლაპარაკობდა. 13 წლის მერე დაიწყეს ამაზე ფიქრი. ისიც იმიტომ რომ ბიძინა მოითხოვა იქიდან, თორე ახლა ისევ გავაგზელებდით ამ კორუფციის სქემებზე საუბარს და არავის ყურს არ შეიბერტყავდა. უბრალოდ ერთ კაცს მოუნდა ეს ყველაფერი რაღაცა პერიოდი. აი როცა ყველაფერი დამთავრდება და ახალი ცხოვრება რომ დავიწყებთ, მე მედიებიც ჩაჯდნენ სტანდარტებში და აბსოლუტურად ყველა პოლიტიკური ფიგურა ჩაჯდეს იმ ევროპულ სტანდარტებში, რომელიც ამ ქვეყანას ეკადრება. ერთი პროტესტი მაინც რო ყოფილიყო რომელიმე ნიუსრუმში ახლა ამ ბოლო წლების განმავლობაში. ალბათ ეგეთი გადაბლატავებულიც ვერ იქნებოდა ხელისუფლება. ერთ ნიუსრუმს მაინც რომ გაეპროტესტებინა. იმიტომ რომ მე მახსოვს ესეც ამაზეც არ ვლაპარაკობთ ხოლმე, შეიძლება არც ასალაპარაკო, თუმცა ნაციონალური მოძრაობის დროს, როდესაც რუსთავი ორს სამთავრობო მედია ერქვა, შიგნით უამრავი პროტესტი გქონდა, უამრავი გაფიცვა, კურიერის ეთერში არ გავიყვან და ასე შემდეგ, ხო? გახტება არ გაგურანდა მაგას. ხო. როგორ შეიძლება არ ვადარება რომ ვინმეს აი გას მესმის რომ რაღაცა იქაც არსებობდა სამთავრობო ის გავლენები, მაგრამ როგორ ახლა 7 ნოემბერის ყველა სახსოვდა, ყველა იქ ვიყავით. ყველა როგორ ჩხუბობდა ზალიკო უდუმაშვილი რომ 7 ნოემბერი ეთერში უნდა გასულიყო. და გავიდა.
და გავიდაკიდეს. ხო, ეგ ხო და ამას ვამბობ, ერთი პროტესტიც რო ქონოდა ამ ხელისუფლებას თავისივე მართული ნიუსრუმებში, ალბათ დღეს 2-3 ნაბიჯი მაინც ექნებოდა დათმობილი საზოგადოებისთვის. და ამიტომაც უნდა ამოიჯირკოს პროპაგანდისტული მედია. ეგენი არის ყველაზე მავნებლები ზოგადად. ხელისუფლებაზე მავნებლები არიან პროპაგანდისტული მედიები. ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. რა ვიცი გამოგვიყვება. კი, მადლობა. კარგ საღამოს გისურვებთ. წარმატებული.